მოგესალმებით, ისე მინდა ეს ვიდეოც ასე ვთქვათ გაგრძელება მიუძღვა პირველ ვიდეოს, რომელიც გადავიღე. და აქ უკვე წინა ვიდეოში უფრო ვისაუბრე, სწორი მეთოდი როგორ არის და ამის დემონსტრირება მინდოდა თქვენთვის და ეხლა უშუალოდ მეთოდი ალბათ ბევრს უფრო კონკრეტულად აინტერესებს, როგორ ჩატარდეს მეთოდი. დეტალურად როგორ ხდება. მოკლედ შევეცდები ჩემი გამოცდილებით, ჩემი დაკვირვებით, ჩემი ამ პატარა ექსპერიმენტით რა შედეგებიც მივიღე და ყველაზე კარგი ვარიანტი რაც არის, ისე გაგიზიარებთ მოკლედ ამ ჩემ პატარა გამოცდილებას. მოკლედ, როგორც წინა ვიდეოში ალბათ ნახეთ, ეს მეთოდი საფეთქზე გაღვიება საკმაოდ კარგია და ეფექტურია. აქ მე მაქვს ხა რამდენიმე ვარიანტი სპეციალურად ესე გავაღვივე, რომ მეჩვენებინე თქვენთვის, შემდგომი პროცედურა როგორ არის. კარგი, დავდეთ, გაღვივდა, ფესვი გამოყო, მაგრამ შემდეგ რა ხდება? მოკლედ, პირველ რიგში მოდი გაჩვენებთ როგორ ხდება. აქ მაქვს ახლა უყურეთ, თესლები, ჩაძირვა დაიწყეს უკვე თესლებმა, ეს მე მგონი 7 საათის წინ ზუსტად არ მახსოვს, 6-7 საათია რაც ჩავდა ეს თესლები წყალში და ძირითადად ჩაიძირნენ ეს სამიც, თითქმის იძირებიან და მოდი აღარ დაველოდები, შემიძლია რომ დაველოდო, მაგრამ პირდაპირ გადავიტან ახლა ამას სალფეთქზე. მოკლედ, როგორც უკვე ალბათ წინა ვიდეოში გაიგეთ, ყველაზე კარგი ვარიანტია სუფთა სალფეთკი ქლორის გარეშე. ახლა ამ შემთხვევაში მე ვიღებ სუფრის სალფეთკი ჩვეულებრივი. ესეც მშვენივრად მოქმედებს, ან სელპაკის სალფეთკიც კარგია. მაგალითად დავჭრით რამე კარგი ზომა, ეს ძალიან დიდია მაგალითად ამ პაკეტისთვის და ეს შევამცირებ ახლა. დავუშვათ ეს ეყოფ. ამას დავკიცხავ ლამაზად, რომ ჩავტიო. ასე. ეს შეგვიძლია დავასველოთ. აგერ წყალი ის მომზადებული, მაგრამ თვითონ ამ პაკეტში რაც სასხია, ესეც ეყოფა წესით ამის დასასვენებლად. პირდაპირ ამაზევე გადავიტან ახლა ამ თესლებს. ესე. მშვენივრად დასველდა. იდეაში ზოგადად ყოველთვის რატოღაც ზედმეტი მომდის ხოლმე წყალი და ეხლა ძალიან იდეალურად შესველდა, ზედმეტი არ არის საკმარისია. თუ ზედმეტი წყალი იქნება, უბრალოდ ეს თითით გაწურავთ, შეგიძლიათ ეს თესლები ცალკე დაალაგოთ მერე, თითით გაწურავთ ზედმეტ წყალს და უბრალოდ ესეთი სისველე სრულიად საკმარისია. ამას ჩავდებთ ახლა პაკეტში. კარგი იქნება დაუშვათ თუ ნაყიდი გაქვთ თესლებიდან ჯიში არის, ან პაკეტს დააწეროთ, რომ არ აგერიოთ. ხა ზოგს მაგალითად ავიწყდება და მერე ვერ იგებს რა გამოაჩითილა მოკლედ. დააწერთ პაკეტს უბრალოდ ჯის ან მოკლედ აღნიშნავს გაუკეთებთ და ჩადებთ. მორჩა, პირველი ეტაპი გავიარეთ. ამას დადებთ, ყველაზე იდეალური ვარიანტი არის 23-დან 28 გრადუსის ტემპერატურა, ან ოთახის ტემპერატურა. ყველაზე კარგად ამ შუალედებში ღვივდება თესლები, დადებთ, სიბნელეც არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ეს მეთოდი იმიტომ მომწონს ერთ-ერთი, რომ როცა შიგნით თესლი ღვივდება, უკვე სინათლესთან შეუძლია წვდომა და ასე ვთქვათ არ მოკვდება, ხედავთ აქ. ამაში მაგალითად გაჩითილებულია და ის სიმწვანე, ხო ხედავთ, იმიტომ რომ აქედან მიღებული სინათლე მისთვის ასე ვთქვათ საკმარისია ამ ეტაპზე. შეგიძლიათ უბრალოდ დადოთ, ხა მზეზე არ არის აუცილებელი, რომ დადოთ, რომ ჩახუთოთ და ჩაწვათ, მაგრამ ჩვეულებრივი თხის სინათლე ამ ეტაპზე საკმარისია. მოკლედ დადებთ ესე სითბოში და თავისით გააკეთებს ყველაფერს დაახლოებით კარგი თესლები, კარგი არა, უფრო ახალი თესლების კდება დაახლოებით 2-დან 3 დღემდე. თუ შეამჩნევთ, რომ თესლები დაუშვათ 2-დან 3 დღემდე უკვე დაახლოებით რაღაც ამდაგვარ შედეგს იღებენ, უკვე შეგიძლიათ პირდაპირ გადაიტანოთ. მაგრამ ზოგი თესლი, უმეტესობა თესლები ცოტა აგვიანებს, მაგალითად 4 დღე, 5 დღე, 6 დღე, ფესვი კი გამოდის ნელა, მაგრამ რატოღაც ფერხდებიან. ეგეთი თესლების რეკომენდაციას გავუწევ, რომ ეგეთი თესლები გააჩეროთ. არ შეგეშინდეთ
დატოვეთ 6 დღე, 7 დღე, თუნდაც 8 დღე, ანუ იმის და მიხედვით როგორ გასკდება. აი მაგალითად, ამ ვარიანტში აი ეს თესლები, ეს და ეს. აი კარგად მინდა დაინახოთ. აი ეს და ეს გამსკდარია. ესენი არის ზუსტად 5 დღის წინანდელი თესლები. ესენი 6-ის. ხედავთ ესენი რა კარგად გაღვივდა უკვე, ანუ თითქმის ორმა უკვე მოიშორა ნაჭუჭი შიგნით, ერთი კიდე თითქმის იშორებს. მაგრამ ესენი აგვიანებენ. აი ამ თესლებს მე მაგალითად დავტოვებდი. არ გადავრგავდი. ბევრს შეცდომა მოსდის ის, რომ თესლებს დაინახავს, ფესვი ოდნავ გამოყვა და всё, ესე იგი ყველაფერი კარგად არის და გადააქვთ, მაგრამ მიწაში შეიძლება ის რაღაც ტენიანობა, ეხლა მიწაში ვერ გააკონტროლებ ტენიანობას და შეიძლება რაღაც ეტაპზე დაირღვეს ტენიანობა და შეაჩეროს უბრალოდ ზრდა. და ამ ვითარებაში ესენი არ გაჩერდებიან. დაუშვათ შეიძლება 5 დღე კიდევ მოანდომონ, მაგრამ მაინც ბოლოს აი ესეთ შედეგს მიიღებენ. და ჩემი რეკომენდაცია რომ დაელოდოთ. როდესაც უკვე სიმწვანეს შეამჩნევთ, აი ხედავთ უკვე გაშალეს, ასე ვთქვათ, პატარა ფოთლის ჩანასახები ჩანს, აი აქ შუაში რომელიც არის, კარგად არის გამსკდარი, ხედავთ. აი ეხლა ეს უკვე მზად არის რომ გადაიტანოთ. კიდევ მეორე ინდიკატორი იმისა, რომ ჩითილი, ანუ მზად არის საჩითილოდ, არის ბუსუსები ექნება ფესვებს. არ ვიცი ახლა აქ როგორ ჩანს, აი ნახავთ ეს გრძელი ფესვები რომელსაც აქვს, არის დაბუსუსებული ვით არის, ეს იმაში ნიშნავს, რომ ტენიანი ჰაერისთვის უკვე მზად არის, რომ ანუ აითვისოს ეს წყალი კარგად. მე მომწონს მაგალითად აი ეს ყელში რო აქვს სიშავე, ხედავთ? აი თეთრი მოდის და აი თავთან რო შავდება სიმუქე. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე თესლი საკმაოდ ჯანსაღი არის, უკვე მზად არის გადასატანად. და აი ზოგიერთი ესენი მაგალითად 6 დღისებია და შეხედეთ უკვე აი ეს ერთი არ გასკდა და ესეც უკვე დარწმუნებული ვარ, რომ შიგნით უბრალოდ არაფერი არ იქნება და იმიტომაც არ გასკდა. ნუ ესეთებიც ხდება ხოლმე. ეხლა უბრალოდ მინდა გაჩვენოთ დაუშვათ ზოგი ნაჭუჭს მარტივად ვერ იშორებს. მე მაგალითად ძალიან თავდაჯერებული ვარ ამ საქმეში და მიყვარს დაუშვათ ქუდის მოშორება ხელით. ზოგი ნემსითაც აკეთებს, მაგრამ მე მაგალითად ხელითაც შემიძლია. მოკლედ აი ნახეთ. ესენიც გონი 6 თუ 7 დღის არის ერთი კვირის და არანაირი პრობლემა. ხედავთ შიგნით გაღვივებული არის. ეს ეხა რო გადავრგო არის და კიდევ მეორე კარგი რაც მომწონს ამ მეთოდში არის ის, რომ ამაზე უფრო მალე სკდებიან ვიდრე მიწაში. ანუ დაუშვათ მიწაში რო ჩაგედოთ და მიწაში გამსკდარი იყო, შეიძლება ჯერ კიდე არ ქონოდა თავი ამოყოფილი და ესენი უკვე ამაშივე მზად არის, ხო ხდებით? ჩარგავთ მიწაში, დატოვებთ თავს ზემოთ და всё, დანარჩენს თვითონ იზავს. ახლა გავხსნათ რომ გაჩვენოთ აი ეს დროს რო არ დავაზიანო ფესვები, ხო, პირდაპირ ამას ვჭრი ხოლმე. ესე. და ასე ვთქვათ, ესე უფრო მარტივია ამოღება, რომ დაუშვათ ხელით გამოღების დროს ფესვი არ დააზიანოთ. აი ესენი, აი ხედავთ, აი ბუსუსები აქვთ, ხო ხედავთ, აი ეს უკვე ძალიან მზად არის გადასარგავად და არანაირი პრობლემა არ იქნება ეს რომ მიწაში ჩადოთ. უბრალოდ ხან განცალკევება არის ცოტა რთული. აი ეს დისტანცია მაინც უნდა დაიცვათ ხოლმე რა, ეს ორ რამდენიმეს ერთად რო იმაშვებით, აი ეს მორჩა. ხო ხდები? უმარტივესია. აი ეს ხედავთ აგვიანებს. ამას მე მაგალითად ჯერ კიდევ დავტოვებდი. იმიტომ რომ გუშინ საერთოდ არ იყო გამსკდარი. ანუ 5 დღის შემდეგ არ იყო გამსკდარი და მე თქვი ესეც ანუ ფუტუროა შიგნით არაფერი არ იქნება და დილით ნახე რომ უბრალოდ ანუ უკვე გამოყოფეს. დააგვიანა, მაგრამ დამიჯერეთ რომ დატოვოთ, აი ამათ შედეგს მიიღებს ესეც. ამიტომ ეს არ არის მზად. ვიღაცისთვის შეიძლება მზად არის, მაგრამ ეს არ არის მზად. აი ესენი არის მზად. და სწორედ ამიტომ მომწონს ეს მეთოდი, რომ გამჭვირვალეა, ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს.
არ არის საჭირო რომ ის გახსნა და ზემოდან ვინც აფარებს ხოლმე მეორე პირს ყოველ წუთას რო ამოწმებს უნდა გახსნას დახუროს და ყოველ შემთხვევაში აბინძურებს კიდე ამ თავის ხელთ ბაქტერიებით და მოკლედ არაჰიგიენურიც არის. აქ უკვე პირდაპირ ეტყობა რა შედეგი არის, ზემოდანვე ჩანს ყველაფერი და მოკლედ ძალიან პრაქტიკულია. დიამეებსაც გაჩვენებთ. მე მგონი ყველაფერი გასაგებია ამ შემთხვევაში, მაგრამ მაინც მინდა რომ აი ესე გამოღებას მაინც არ გირჩევთ. რა მაკრატლი ჯობიათ რომ ეს გაჭრათ, რომ მარტივად ამოვიდეს. მე ხა ეს პროცესი დემონსტრირებისთვის მინდა გაჩვენოთ. ამიტომ აი ეს ზოგს ესე ნაჭუჭი შერჩება და შეგიძლიათ უბრალოდ ეს ხელით ნაზად მოაშოროთ. თუ გამოცდილება არ გაქვთ და გეშინიათ დაუშვათ, არ არის პრობლემა. ჯობია არ ჩაერიოთ, თვითონ მაინც ყველაფერს იზავს. როჩა, ეს მზად არის. ეს შეგიძლიათ რომ ჩავდებთ მიწაში, თავიც კი დაუფაროთ, მაინც ამოყოფს ეს ზემოთ თავს. აი ეს არის. ორი ერთად არის გადაგმული. აი ხედავთ ამას მაგალითად ეს ქუდი ძალიან ზემოთ აქვს და აი ესე მაგალითად შეგიძლიათ მარტივად მოაშოროთ. ზოგს კიდე აი რაღაც აპკივით რჩებათ ხოლმე. და ეს აპკით შეგიძლიათ ესე ფრჩხილით ნაზად მოაშოროთ. ეს ფრჩხილი სპეციალურად არ შევიჭერი რომ მეჩვენებინო, იმიტომ რომ მარტივია ფრჩხილით. ზოგადად იმითაც შეიძლება ნემსიდან რამე ასე ვთქვათ ქინძის თავით, მაგრამ ეს ფრჩხილითაც აი ესე всё აპკი მოძრა გათავისუფლდა. ეს უკვე მზად არის გადასარგავად. მაგრამ როგორც უკვე ვთქვით, ძირითადად თვითონ იშორებენ თავს მაინც და ანუ თუ ძალიან თავდაჯერებული ხარ, მაინც ჯობია რომ ეს მოაშორო ხოლმე. აი ეს მარტივად მოძრა, всё. როგორც კი გაიხსნება ეს ორად, უკვე მზად არის. ეს არის აბსოლუტურად მზად გადასარგავად და დამიჯერეთ მით უმეტეს, როდესაც ბუსუსებს იკეთებს, აი ესეთი ბუსუსები როგორც აქვს, ანუ უკვე დარწმუნებული შეგიძლიათ იყოთ, რომ აუცილებლად ამოვა. ზოგს ეგ პრობლემა აქვს, რომ ჩარგავს, ამოყოფს თავს და მერე კვდება. ეგეც სწორედ ამის პრობლემაა, რომ ფესვი საკმარისად ვერ განვითარდა და მიწაშიც არ ვის. შეიძლება ვერ აითვისა საწყისი ეტაპის დროს რაღაცეები და უბრალოდ გაჩერდა. ეს არ გაჩერდება. მოკლედ სულ ეს იყო ამ მეორე ვიდეოშიც. იმედია ყველაფერი გასაგებია ეხლა უფრო. ამის მაგალითად ეს ცოტა რომ დააშოროთ, ძალიან კარგი იქნება, რომ მე ერთმანეთში არ აიხლანჯოს. და სალფეტკის რაც უფრო დაპრესილი იქნება, ხო, მით უფრო ნაკლებად ჩაიხლანჯება სალფეტკში ფესვი. ხო, აი ამაზე სამავიწყდა რომ მეთქვა, თუ სალფეტკში ფესვი ასე ვთქვათ ჩავა შიგნით, აი ბამბა კიდე იმით არის ცუდის, რომ მარტივად ჩადის ფესვი ბამბაში და ამოღების დროს ბევრი აზიანებს, ანუ წყდება. და ესე დაპრესილი სალფეტკში იშვიათად იხლანჯება, მაგრამ თუ შეამჩნევთ რომ ძალიან შიგნით შევიდა და ამოღება გიჭირთ, ხო, უბრალოდ შეგიძლიათ დაუშვათ ესე მაკრატლით შემოაჭრათ. ეს ფესვი დაუშვათ აქ რო იყოს და შემოაჭრათ უბრალოდ და ისე ამოიღოთ და მიწაშიც ქაღალდიანად ჩადოთ. ეს ქაღალდის არაფრით არ შეუჭლის ხელს. მაინც გააგრძელებს ზრდას. მოკლედ ეს იყო, მე მგონი ყველაფერი გავიარეთ, რაც მინდოდა ვთქვი და თუ რამე კითხვები გექნება, შეგიძლიათ რომ უბრალოდ კომენტარების სახით დაწეროთ, არ იქნება არანაირი პრობლემა. და ბოლო ეტაპი, რაც კიდევ აუცილებლად მინდა გითხრათ, ეს არის გადარგვა, ჩათესვა. იმიტომ რომ თუ ამ მეთოდს აქვს მინუსი, ეს არის სწორედ გადარგვის ეტაპი, იმიტომ რომ როგორც ნახეთ, ზოგი საკმაოდ გრძელი ჩითილდება და ზოგი საკმაოდ ასე ვთქვათ წვრილ და სუსტ ფესვს იკეთებს ბოლოში, ასე ვთქვათ და ძალიან მარტივად შეიძლება დააზიანოთ გადარგვის დროს. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია იქნება თუ
ცოტა ფაქიზად მოექცევით, იმიტომ რომ პირდაპირ ჩაარჭოთ სავარაუდოდ დიდი ალბათობით დაზიანდება, ასე რომ ეს არ არის რეკომენდირებული. ყველაზე ასე ვთქვათ უსაფრთხო მარტივი გადარგვის მეთოდი ამ შემთხვევაში არის ის, რომ დავუშვათ, აიღებთ რამე თუ მიწა იქნება საკმაოდ ასე ვთქვათ არაფხვიერი, მაშინ ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ ზედა ნაწილი, სადაც ფესვს ჩითილს ჩადებთ, იყოს რამე ფხვიერი მიწით დაფარული, რომ მარტივად ასე ვთქვათ არ დავაზიანოთ და მარტივად განვითარდეს თავიდანვე. ამიტომ კარგი იქნება თუ ზედა ფენა თუ მთლიანად არა, ზედა ნაწილი მაინც იყოს დავუშვათ ტორფი ან მე ქოქოსის სუბსტრატი მომწონს. ან რამე უბრალოდ ფხვიერი მიწა არ არის აუცილებელი, ხა ქოქოსის სუბსტრატი იყოს, უბრალოდ ფხვიერი მიწა იყოს, რომ ნაზად ასე ვთქვათ მოვექცეთ თავიდან ამ ჩითილს. მოკლედ რას ვაკეთებთ, მეგობრებო? თავიდან ვასრულებთ ნიადაგს, რომ მარტივად მოხდეს ამ მიწის მანიპულირება. შემდეგ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ეხლა მე უბრალოდ ეს ნაპირში გაჩვენებ, სამი უნდა ჩავთესო და ნაპირში გაჩვენებ, თორე შუაში გააკეთეთ ხოლმე, რომ მაინც ნაპირში გაზრდას ჯობია შუაში ამოვიდეს. აკეთებთ ესე დახრილ ორმოებს, ანუ პირდაპირ შუაში ორმო რო იყოს, ასე ვთქვათ, ღრმა არ არის აუცილებლად, დახრილი ორმო, აი დაგიხატავთ კიდევაც. აი ესეთ ვარიანტში აქ მიწა და აკეთებთ აი ესეთ ჩაღრმავებებს. იმიტომ რომ ამაში უნდა ჩააგდოთ, ესე ვთქვათ, ეს ფესვი და უბრალოდ უნდა ჩადოთ. შემდეგ ზემოდან ეყრება ფხვიერი მშრალი მიწა. აი მე მგონი მიხვდით ხო როგორც ვაკეთებთ. აი უყურეთ, ეს უკვე მზად არის გადასარგავად. ამას უბრალოდ ჩავაწვენ, აი ესე, ფაქიზად. კარგად მოვათავსებ. ამასაც ესე ჩავაწვენ და დახრილი რატომაც ვაკეთებ, მიზეზი ის არის, რომ ზედა ნაწილი აუცილებლად, ანუ ეს ფოთლის მხარე უნდა იყოს, სადაც ამოყობს თავს, ხო? რომ მარტივად ამოვიდეს და ქვედა ნაწილი უბრალოდ ფესვი იქნება, სადაც გააგრძელებს ზრდას. და მოვიტანე მე აგერ მიწა და გაჩვენებთ უბრალოდ აი ესე ზემოდან ესე ნაზად ფხვიერ მიწას შრალს დააყრით. შეგიძლიათ მთლიანად დაფაროთ, შეგიძლიათ ეს ზედა ნაწილი გამოაჩინოთ მაინც. აი ასე. ესე მთლიანად რომ შეგიძლიათ ეს ცოტა გორასავით გააკეთოთ, ასე ვთქვათ, ამობუცული, იმიტომ რომ შევასრულებთ შეიძლება ცოტა დაიწიოს და ეს რომ დაიწოს, მერე კარგად დააჯდება, შემოეკვრება ამ ფესვს სველი მიწა. და ბოლოს უბრალოდ პირდაპირ არ დააცხათ წყალი, იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ წყლის ნაკადმა ამოაგდოს ისე უკან და აი ეს ნაზად ეს გამაშხურებლით ან რაღაცით შეგიძლიათ უბრალოდ შეასრულოთ. ხედავთ, წყალი ეხა მიწას და სისველეს კარგად შემოაკრავს ფესვებს და ჩვენი ჩითილები გააგრძელებენ ზრდას. აი შეგიძლიათ დაფაროთ, ან შეგიძლიათ ამის მსგავსად უბრალოდ ზემოთ დაუტოვოთ ცოტა თავი და ანაჩე შიგნით უბრალოდ გააგრძელებენ ფესვები. კარგად თავიდან ბევრი წყალი არ მოგივათ, ასე რომ არ იქნება პრობლემა. ესე და თუ პირდაპირ დიდი ქოთანი იქნება, შეგიძლიათ მე ეს ირგვლივ წყალი ჭიქით ან რამით შემოასხათ. პირდაპირ ზედ არ დაასხათ ნაკადით, იმიტომ რომ შეიძლება, როგორც თქვი, ამოყაროს. მოკლედ მეგობრებო, ამ შედეგით თქვენ ამ მეთოდით უпроსწორად ძალიან კარგ შედეგებს მიიღებთ გაღვივების კუთხით. დანარჩენი კი ყველაფერი თქვენზეა, წარმატებას გისურვებთ. ყოველთვის კარგია თეორიული ცოდნა, მოიძიეთ ინფორმაციები და ყოველთვის კარგი იქნება ახალი ინფორმაციის მიღება, იმიტომ რომ ძალიან გაგანვითარებთ.
მოკლედ პირველი ეტაპი ყოველთვის არის გამოჩითილება და მე შევეცადე რომ მაქსიმალურად საუკეთესო მეთოდი შემომეთავაზებინა თქვენთვის. ჩემი გამოცდილებიდან. წარმატებას გისურვებთ ყველას და იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეოები.